მიხეილ ჯავახიშვილი მუსუსი თავი პირველი სირბილანთ მიხამ სამხედრო ბეგარა მოიხადა და ისევ თავის სოფელს დაუბრუნდა. ეს ამბავი იმავე საღამოს კარით კარს მოედო. გასათხოვარი ქალები ამბობდნენ: "ქა, გაიგე, სირბილანთ მიხა დაბრუნებულა. ნეტავი მართას, რომ მაგის თანაშვილი დაუბრუნდა. სოფელსაც გაამხიარულებს, თორემ უმაგისოდ ჩვენი ქალები ობლებივით დაბორიალებდნენ. მაშხვალ დიდი ლხინი იქნება. ჯიღაურიანთ ფეფელო ისე მოიპრანჭება, რომა ვერ მივართვი ბადრიჯანი. იმისი მამა პეტრე ისეთი კაცი არ არის, რომ სირბილანთ ქვრივს ქალი მისცეს." "რაღა დროს მიცემაა, ქა? იმის მამას თავდიდანთ სიკოსთვის მიუცია სიტყვა. ამბობენ იმ კვირას ნიშნობაც იქნებაო. მუსუსი არ დაანებებს. აი დაიმახსოვრე ჩემი სიტყვა." გათხოვილი დედაკაცები უფრო გაბედვით ტიტინებდნენ. დაბრუნდა ქალების მუსუსი. აქაურობას აიკლებს. ნეტა ეხლა კი ვის აიჩემებს? ვისაც მოინდომებს, მე შენ გეტყვი არ ახვევიან? ჯირითის დრო გაუვიდა. წარამარა ხელის გაკვრას აღარ აპატიებენ. დღეს ან ხვალ მოიკიდებს ერთ გოგოს და დაწყნარდება. ქა, საწყალ მუსუს რას ერჩით? ხუმრობა უყვარს, თორემ აქამდე ერთი ქალიც არ გაუფუჭებია. ვიცი როგორც თავდება ხოლმე აგეთი ხუმრობა. მაგის თანახუმრობით თევდორეს თეკლე დალოგინდა. ბიჭები ფუსფუსში ქალებს არ დაუვარდებოდნენ. ბიჭო ღინღილ ფრთხილად იყავი. მოვიდა შენი სულთამხუთავი. ვინა მუსუსი? მე რა მიშავს შვილოსა? მე სოფო დავნიშნე და გავათავე. ვაი ტიტესა თორემა? ვინა მენა? ისეთი სახრე ვაჭამო იშენ მუსუსსა რომა. შენ თუ სახრე იცი? მუსუსმა ისეთი მარგლის ტრიალი იცის, რომ ერთი დაკვრით შენს ლაბა კამეჩსაც კი მოსწყვეტავს კისერს. მე სხვები შიში არ ამაქვს. ვაი თავდიდიანთ სიკოს, რომ ფეფელოს დანიშნა დააგვიანდა. თორემ ჩვენ რა გვიშავს? ვინა პეტრე ჯიღაური უნიფხმო მუსუსას ქალს მიათხოვებს? არც მიათხოვებს და არც ახლო მიაკარებს. არც მიათხოვებს და კარგებსაც მისცხებს. რა იცით, რომ მუსუსი ფეფელოს დაადგამს თვალსა? იმის მეტი ქალი აღარ არის? იმიტომ რომა ფეფელო მუსუსის მეზობელია და ერთად არიან შეზრდილი. შენ ისე თქვი, რომ ფეფელოზე ლამაზი გოგო ახლომახლო არ მოიძებნება. ფეფელო წინათ სხვებს არ ასჯობდა. ეხლა კი სანამ მუსუსი ქალაქში იყო, ისე დამშვენდა და გაიშალა, რომ მუსუსი მაგას ხელს აღარ გაუშვებს. ეგ კი მართალია, თუ მუსუსმა ქალს თვალი დაადგა, 8 უღელი ხარკამეჩიც რომ მიაბა, ხელიდან ვეღარ გააგდებინებ. მეორე დღეს სოფლის ნაპირას გახურებული ლხინი იყო. დაირას ბრაგუნი გაჰქონდა. ბუზიკა ჭყვიტინებდა, გოგო ბიჭები ტაშით ხელებს იმტვრევდნენ. იქვე მახლობლად ბავშვებსაც ცალკე წრე გაემართათ და უფროსების დაირა ბუზუკას აჰყოლოდნენ. უცებ ქალებში ჩურჩული, წივილკივილი და სიცილი ატყდა. მუსუსი, მუსუსი, მუსუსი მოსულა, მუსუსი. სირბილანთ მიხა ქალებს ვენახიდან მიეპარა და ისე დაერია კაბებს როგორც მგელი ფარეხს. თავჩაღუნული მუსუსი ქალებში თვრალი დათვივით დაბორიალებდა. ხან ერთ ქალს მიასკდებოდა, ხან მეორეს გაჰკრავდა ხელს, ხან მესამეს წაეტანებოდა საკოცნელად და მეოთხესაც დაღუნული თავით ეტაკებოდა. დაფრთხალი ქალები ჟივილ-ხივილით აწყდებოდნენ ერთმანეთს. შორით დაბრუნებულ ხუმარას ძველებურად დაუხვდნენ მხიარული მუშტებით, მეგობრული სილებით და დაძმური ლანძღვით. უი, შენ კი გაგისკდა გოგრა თავი, აჰა, მეხი კი და გაყარე მაგ ჯაგარა თავში, აჰა, დაიკარგე შეწუნკალო შენა. ქალები წიწილებივით გაიფანტნენ. ბიჭებმა მხიარული ყაყანი ასტეხეს. მუსუს გამარჯვება, მუსუს გეყოფა ბიჭო, მუსუს გამოდი ბიჭო, ერთი ჩვენც და გვენახვე. დაირა და ბუზიკა ერთი წუთით გაჩუმდა. თავდიდანთ სიკომ და მისმა საბედომ ფეფელომ ცეკვა შესწყვიტეს და შუა წრეში შესდგნენ. ფეფელო ქალებისკენ წამოვიდა და მუსუსმაც სწორედ ამ დროს მოჰკრა მას თვალი.
ორი ნახტომით აეტუზა წინ, ორივე ხელი გაშალა და დაიძახა. დარავ დაჰკა. დაირა ისევ აბრახუნდა, ბუზიკაც კვლავ ატიკტიკდა, ხოლო გოგო ბიჭებმა ისე ააბრაგუნეს ხელები, რომ ტაშის ხმა სოფლის ბოლო უბანსაც კი მისწვდა. ფეფელო მიმინოსავით გავარდა. მუსუსი ქორივით დაედევნა. თავდიდაან სიკო ჯერ ნაწყენ ბატივით გაჰყვა ორივეს. მერე ჩამორჩა, მიიხედ მოიხედა და თავჩაღუნული სათამაშო ფორიდან გავიდა. განი დაიძახეს აქეთ იქიდან და გახელებულ ქალვაშს სანავარდო ადგილი მისცეს. ერთი დახე ამასა, წამოიძახა ერთმა. ბიჭოს ვერ უყურებთ ამასა? გაიკვირვა მეორემაც და ყველანი აყიყინდნენ. ერეები უსწავლია მუსუსის, შეხე რა სწოდნია ქალაქსა. ერთი დახე როგორ ათამაშებს ფეხებსა. მუსუსი ადრეც კარგი მოცეკვავე იყო, მაგრამ ეხლა ყველას პირები დააღებინა. ისეთი რხევით უვლიდა განიერ წრეს და ისე მარდად ათამაშებდა ფეხებს, როგორც უწინდელი გაწკეპილი აზნაური, რომელსაც თავისი დღეები ფეხების ქნევაში დაელია. მუსუსი აჩრდილივით დასდევდა თან შეზრდილ ფეფელოს და გაოცებით დაჭყეტილ თვალებს ერთის წუთითაც არ არიდებდა 18 წლის ქალს. ანცი, გიჟმაჟი და თხელი ფეფელო 20 წელიწადში უცნაურად გარდაქმნილიყო. თითქო ხელმეორედ დაბადებულიყო. დაბალი ტანი აეყარნა და დასრულებულიყო. თეძოებში გაშლილიყო და მკერდი გაესწორებინა. ღვედისისკენ აწნავებად დაწნული შავი თმა მუხლებზე სცემდა. თხელ ჩიტში შეხვეული აფუვებული ძუძუები თრთოლვით ერხეოდა. შავგრემანი, ალანძული და მეტყველი პირსახე სწრაფად ნაფურცლი წიგნის სურათებივით ეცვლებოდა. უცნაურ ცვლილებით და ღელვით გარდაქმნილი მუსუსი იმ წიგნის წაკითხვას ვერ ასწრებდა. მისი თვალი და გული ფეფელოს მოქნილმა ტანმა და შავმა თვალებმა მიიჯაჭვეს. შავი ქლიავისოდენა თვალებმა, სადაც უწინდებურად ერთად ჩაწნულიყო ვნების ელვა, ქალური ჟინი, ცუღლუტობა და სიხარული. ჩემია, ჩემი, გადასწყვიტა გულში მუსუსმა და იმავე წამს ფეფელოს წასჩურჩულა. ჩემო ფეფელო, ჩემო გოგონი, როგორ ახარ? ფეფელო მადლიერი თვალები შეანათა და მკლავებიდან გაუსხლტა. ტაშ-ტუშ, ჰქუხდნენ გოგო ბიჭები. მუსუსი უმალვე წამოეწია ქალს, მკლავი კვლავ ფრთასავით გადააფარა კისერზე და ისევ ჩასჩურჩულა. გენაცვალე მაგ თვალებში გოგონი. ფეფელომ ჩუმი სიცილით ჩაიცინა, ღოღნაშოვანი თვალებით და თეთრ წითელი კბილტუჩებით მუსუს ცხელი ღიმილი შეასხა და ისევ განზე გაუვარდა. მიხა მუსუსი მესამეჯერ მიაფრინდა და ყურში ჩაუწვეთა. ჩემი ხარ გოგონი, ჩემი. პასუხად ისევ სასიხარულო სიცილი მოესმა და თანხმობის ცეცხლმა დასწვა. დაირა, ბუზიკა და ტაშიც დაიღალნენ. დაუღალავი და ალმურმოდებული მუსუსი კი ისევ დასდევდა წითლად ალეწილ გოგოს და ჩუმი ხმით ჩასძახოდა. ჩემო ფეფელო, ჩემო პეპელავ, ჩემო გოგონი, ჩემი ხარ, ჩემი. ალანძული და ოფლის მარგალიტებით შეპკურებული ფეფელო ბოლოს ქალებში შეერია და მიიმალა. ხოლო მუსუსმა ქუდი მოიგლიჯა, რამდენჯერმე შემოტრიალდა, შესდგა და დაიძახა. აქა მშვიდობა, გამარჯვება ქალებო, გამარჯვება ბიჭებო. გაგიმარჯოს მუსუსი, გაგიმარჯოს, მშვიდობაში შენი დაბრუნება. და ყველანი ყაყანით, კიჟინით და ჟივილხივილით შემოეხვივნენ თავიანთ პირველ ხუმარას, მოლხინეს, მოჭიდავეს, მომღერალსა და მოსარჩლეს. შემდეგ ერთმანეთი მოიკითხეს და ჩაათვალიერეს. ბიჭებმა მუსუს ქალაქის ამბები გამოჰკითხეს და სოფლისაც უამბეს. ზოგი ძველებურად შეელაზღანდარა, მაგრამ მუსუსი აღარ ახვა. წეღანაც ძალიან მიჰქარა, რომ უწინდელივით ქალებს დაუქროლა და წიწილებივით დაჰფანტა. გაიფიქრა, აღარ შემშვენის ნაქალაქარი ვარ,
მას ხრობა არაფერს აღარ მომიმატებს, კიდევაც დამაკლებს და აღარც ფეფელო მომიწონებს. ფეფელოს სახელი ბოლოს ახსენა. ნამდვილად კი მხოლოდ ფეფელო ახსოვდა და მარტო იმის ფიქრში იყო, რომ იმ ქალის თვალსა და გულში დაებუდა და ფეხი მოეკიდა. ერთხელ კიდევ გადახედა ქალებს. ფეფელო აღარ ასჩანდა. ოდნავ გაიღიმა და გულში კიდეც გაუხარდა. იცის, კარგად იცის მუსუსმა ძველი ხერხი. ადრევაც ასე ეშმაკობდნენ, ლხინის გათავებამდე არ დარჩებოდნენ. ჯერ ფეფელო და მისი ბიძაშვილი თეკლე გაიპარებდნენ, მერმე მუსუსი გაჰყვებოდა და თეკლეს ღობეს მიადგებოდა. ფეფელო თეკლესთან უცდიდა, იქიდან ერთად წავიდოდნენ, ორ ღობეებს ჩაჰყვებოდნენ და განგებ გზას გაეგრძელებდნენ. ფეფელო და თეკლე ეხლაც ერთად გაპარულან. მუსუსი განაპირდა და თავდიდანთ სიკოს პირისპირ შეეჩეხა. ახედა და თავით ფეხებამდე გაზომა. იგივ დონდლო, უნდილი, ავყია და ჭიანი დარჩენილიყო. გამარჯვება მუსუსო. გაგიმარჯო სიკო, მაგრამა მე ზოგისთვის მუსუსი ვარ, შენთვის კი მიხა გახლავარ. ვითომ რათაო? იწყინა სიკომ. ქალაქში რომ იყავი, იმიტომა? იმიტომა თუ ამიტომა, შენი საქმე არ არის. მე მიხა მქვია, მორჩა და გათავდა. და ზურგი შეაქცია. მერმე ისევ მიბრუნდა, ბატის და ქორის თვალები ერთხელ კიდევ დაეტაკნენ ერთმანეთს. ღერღეტმა ქორს ვერ გაუძლო და პირი იბრუნა. ვაი დედასა, სად არის სამართალი? გაიფიქრა მუსუსმა. ამან უნდა წამართვას ფეფელო? მე ღატაკი ვარ, ეს კი სიმდიდრით პირველი კაცია სოფელში. მაგრამა დედა არ მომიკვდება. თავი დაღუნა, მოუხვია, ვენახი გადასჭრა და თეკლეს ღობეს მიადგა. წინ ფეფელო გამოეგება და ორივენი უსიტყვოდ დაადგნენ მიყრუებულსა და ნაცად გზას. ფეფელო თავჩაღუნული მიდიოდა, პირსახეზე ღიმილის ჭავლი უციმციმებდა. ყბედი მუსუსი უცებ დამუნჯდა. აღარ იცოდა საიდან დაეწყო, რა ეთქვა და როგორ ეთქვა. ბოლოს ორ ღობეში რომ შევიდნენ, ფეფელომ ალმაცერა დახედა და გადაიკისკისა. რა გაცინებს გოგო? ეკითხება მუსუსი. ქალაქმა დაგამუნჯა? შესცინა ფეფელომ. ქალაქმა კი არა, შენ დამამუნჯე. მენა, მე დაგამუნჯე? უკვირს გოგოს. ჰო, შენ დამამუნჯე. როგორ ბიჭო, რით დაგამუნჯე? იმით დამამუნჯე რომ იმიტომ რომა. აირია აბორძიკდა და ალუღლუღდა. ბოლოს სიტყვას რომ თავი და ბოლო ვეღარ უპოვნა, გაწითლდა და გაჩუმდა. ისევ ფეფელო მიეშველა, ერთხელ კიდევ გაიკისკისა, კლავში მხარი გაჰკრა და ჩაიფრუტუნა. მართლა დამუნჯებულ ხარ? ახახახა. მუსუსი მოიღრუბლა, შესდგა და ფეფელოს მკლავში მოუჭირა ხელი. ფეფელო, ჯერ ეს მითხარი, სიკოს შენგან რა უნდა? მითხარი იმ ხაჭას რა უნდა მეთქი შენგან? დუმილის შემდეგ ფეფელომ თავის მკერდს უპასუხა. რა ვიცი, ჩემი თავი უნდა, ალბათ ჩემი თავი ენდომება. მაგან ხომ არ დაგაღონა? შენა? შენ რა უთხარი? რა ნება მიეცი? გოგომ თავი ასწია, თვალი თვალში გაუყარა, გაიღიმა და ჰკითხა. აბა თუ ბიჭი ხარ, გამოიცანი. ფეფელოს პასუხი მუსუსმა მისივე თვალებში, პირსახეზე და ხმაში ამოიკითხა და გაიბადრა. უარი უთხარი არა? მაშარადა. შენ კი გენაცვალე მაგ თვალებში, აჰა? ისე ცივად გავაბრუნე რომა. ჩემო გოგონი, ჩემო პეპელა, მოიტა ერთი, ნუ გაგიჟდი, დაგვინახავენ. დედა შენიტასო რას ამბობს? არც იმას უნდა ბხაჭია. პეტრე, მამა ჩემი, აბა რა გითხრა? მამას შენც კარგად იცნობ. სიკო მდიდარიაო, მარტო ის არის შენი ტოლიო და დასტური მისცა. ნიშნობა როდის იქნება? არც როდის, რა ვქნა, როგორ მეკითხები შენა? განავინა გოგონი ვარ, რომ იცინგლიანს გავყვე. შენი ჭირიმე, შენი ფეფელო, აგრე გენაცვალოს მიხა, აგრე ისე დაუხდი როგორც ვაჟი, დანარჩენი მე ვიცი. ხომ იცი, შენ სიქით გზა არა მაქვს და არც არავის დაგანებებ. ჩემი ხარ, ჩემი. მიყრუებულ ალაგას შესდგნენ
და მიხედეს, არავინ არ მოსჩანდა. 4 მკლავი თავის თავად ჩაეხლართა, 2 მკერდი ერთმანეთს მიეკრო და ცხელმა ტუჩებმა ერთი მეორე თვითონვე მოსწებნეს, ორივე სული შეუგუბდათ, ერთი წუთით ამოისუნთქეს და ხელმეორედ შეერთდნენ. კარგი გეყოფა გაათავე, დაგვინახავენ, აბუტბუტ და ფეფელო. მაგრამ მუსუსმა ვერ გაათავა, ერთხელ კიდევ მოითქვა სული და ერთხელ კიდევ დასწოვდა ფეფელოს ტუჩებს. კარგი ბიჭო, გეყოფა მეთქი, გონი ვიღაც მოდის, გამიშვი, გონს მოდი, ვიღაც მოდის მეთქი. იძახო და შეშინებული ქალი და მუსუსის მკლავებში ფართხალებდა, მაგრამ მუსუსი გონს ვერ მოსულიყო. დაიცა, დამაცა, ერთი კიდევ, ერთხელ კიდევ, ჰობურტყუნებდა მიხა და ხარბად ეტანებოდა შიშისაგან გამოფხიზლებულ ფეფელოს. ალერსი ბღლარძუნად გადაიქცა, ბღლარძუნი ბრძოლად. ხელი გამიშვი მეთქი, შეგიჟო შენა, აუმაღლა ხმა ფეფელო, მაგრამ გვიანღა იყო. ბადიანთ მელანა მათ გვერდი დაიტუზა და გესლით აჩიფჩიფდა. გაამოს შვილებო, გაამოს, ბარაქალა დღევანდელო ქალვაჟებო, ბარაქალა. ერთი დამიხედეთ ამ უნამუსოებს ამათა, დილა ადრიან შუა სოფელში ჩახუტებულან და აღარავის არ ერიდებიან, იფ? გაწეწილი ფეფელო გამოსხლტა და აწეწილი თვალცრემლიანი და თავჩაღუნული სირბილით მიეფარა ღობეს, ხოლო გაფითრებული და მოსულიერებული მუსუსი ნელ-ნელა ფხიზლდებოდა. თრთოლვარე ხელით თვალებს იფშვნეტავდა და გაოცებით შესცქეროდა გაკაპასებულ მოხუცებულს, რომელიც გამხმარ კლანჭებს თვალების წინ უტრიალებდა და დუჟებს პირში აყრიდა. უიშე ამოსავარდნო შენა, შეკინტოვ შენა, უნამუსო, სალახანა, ჯიბგირო, მეხ კი დაგაყარე მაგ თავზე, შხამად დედა შენი ზამაგი შენზე, შხამად. შავი ქვა და ნაცარი ცხელი მაგ მურდალ თავსა, ჰა, ეგენი გასწავლეს ქალაქში, დაიცა, დამაცა, მალე ნახავ, როგორ მოგჭრი მაგ ტურტრიან თავს მთელ სოფელში, ნახავ, უნამუსო, ყაჩაღო, სალახანა. დედაბერმა ღობეს გადაალაჯა, ერთხელ კიდევ მიტრიალდა, ქოქოლა მიაყარა და ერთხელ კიდევ მიაძახა. აი გაგიხმეს ეს მურდალი ხელები, აჰა, შხამად ამოგივიდეს საწყალი მართას რძე, შხამად, დაგიბრმავდეს ეგ თვალები, აჰა. გატრიალდა და ლასლასით წავიდა, თან ხელებს იქნებდა და უკბილო პირს აცმაცუნებდა. უნამუსო, კინტო, ჯიბგირო, პირშავო, ყაჩაღო. შერცხვენილი მუსუსიც მოტრიალდა და ბარბაცით წამოვიდა. საღამოს ჟამზე მართა სოფლიდან დაბრუნდა, პირზე ხელი მიიდო და შვილს უთხრა. შვილო, ეს რა დაგემართა? რა დამემართა დედი? ვითომ ვერ გაიგო მუსუსმა. ის დაგემართა, რომ საქვეყნოდ მოიჭერი თავი. ბადიან მელანა მთელ სოფელს მოსდო შენი და ფეფელოს ამბავი. მოსდო და მოსდოს, კისერიც მოუტეხია, მერე რაო? მერე ისა გენაცვალოს ჩემი თავი, რომ გასათხოვარ ქალს თავი მოსჭერი. ფეფელოსა? მერე რაო, ფეფელო ჩემია. ვინ მოგცემს ფეფელოს, რომ აგრე დაიჩემე? პეტრეს აღარ ეკითხები? პეტრეს შენ აღკითხე. ვკითხავ გენაცვალოს დედა შენი. მაგრამ რა გამოვა? რაც გამოვა მე ვნახოთ. ფეფელოს სიკომ უნდა დანიშნოს. პეტრეს პირობა აქვს მიცემული. ვერ დანიშნავს? რატომ ვერ დანიშნავს? იმიტომ რომ ფეფელოს არ უნდა. ვიცი რომ არ უნდა, სიკომ ბელგა მოუტანა. მაგრამ ფეფელომ არ აიღო. დღესაც იბელგა ტასოს უდევს სკივრში. არც აიღებს, ფეფელო ჩემია მეთქი, მორჩა და გათავდა. ვნახავ ვინ დამიდგება წინ. მართას თან უხაროდა შვილის სიმტკიცე და ჟინი და თანაც ეჭვით იქნებდა თავს. ღმერთმა ჰქნას რომ შენს ბედნიერებას მოვესწრო შვილო, მაგრამ პეტრე სხვა კაცია და შენისთან აღარებს ქალს არ მისცემს. ეხლა ღარიბების დროა, მოვტეხავ. პეტრეს ვერ მოტეხავ, კერპია, ჯიუტია. იმაზე კერპი მე ვარ. შენ ცოტა დამაცადე და დანარჩენი მე ვიცი. წამოდგა და გლის ნაბიჯით გამოვიდა. სთქვა,
შენ ცოტა დამაცადე, დანარჩენი კი მე ვიციო. მაგრამ მუსუსმა ნამდვილად არ იცოდა საქმეს საიდან მოვლიდა, პეტრეს როგორ მოსტეხავდა და ლამას ფეფელოს რომელი გზით შემოიყვანდა თავის გაფხეკილ ოჯახში. თავი მეორე. მუსუსის ქოხი პეტრეს ქვითკირის სახლს ისე ჰქონდა მიკრული, როგორც სანაგვეყუთი თეთრსა და სუფთა კედელს. უკან ორივე სახლს ბაღები ჰქონდათ, მუსუს ერთი დღიური, პეტრეს კი 5 დღიური. ბაღებსაც და ეზოებსაც მიჯნად ძეძვის ღობე ჰქონდა გავლებული. მუსუსი ბაღში გავიდა და ღობეს ჩაჰყვა. დერეფანში პეტრეს ცოლი და ფეფელო საქმობდნენ. ფეფელო მუსუს თვალი მოჰკრა, ჯერ თვალებით დაუბრღვირა, მერმე გაუღიმა და პირი მიიბრუნა. როცა ერთხელ კიდევ მოიხედა, მიხამ თავის ქნევით და თვალებით ანიშნა ვენახისკენ. თვითონაც იქით წავიდა და 5 წუთის შემდეგ ორივენი ჩატეხილ ღობის ორივე მხარეს მიადგნენ. არც კი ხრცხვენიან, იბუტებოდა ფეფელო, სოფელში თავი მომჭერი. არაფერიც არ მოგჭერი, ღიმილით იმართლა თავი მიხამ. შენ ჩემი ხარ, ამას ხვალვე მთელს სოფელს მოვდებ, ჩემი ხარ და ამიტომ. შენი ვარ, მაგრამ იდედაკაცთან რაც შემარცხვინე, თელს სოფელს მოსდო. მას ჩვენი საქმე იმას გაუკეთებია. ეგ ჩვენი საქმე კი არა, შერცხვენაა. შენ ეს მითხარი პეტრემაც გაიგო? ღმერთმა დაგიფაროს რომ გაეგოს. დედა შენმა ტასომ? გაიგო. მერმე რაო რა გითხრა? ძალიან დამტუქსა. ჯერს თქვა, იმუსუსი ძალად დაგიწყებდა კოცნასაო და დაგემუქრა პეტრეს უნდა ვუთხრაო. მე გამოვტყდი და ვუთხარი რომ მე თვითონვე მივეცი მეთქინება. ყოჩახ ქალო, გენაცვალე მაგ ყანყრატოში, ყელზე ხელი მოუცაცუნა. მერმე ჯერ დამიჯერა, მერმე მომადგა და ისე გამხადა, რომა მე ჩემ სიტყვაზე შევდექი და აღარ ჩამოვედი. შენი ჭირიმე, შენი პეპელაჯან. ნელ-ნელა მოლბა და ჩემ ხარეს გადმოვიდა. მართლა გადმოვიდა? მართლა, მაშა, ვენაცვალე დედა ჩემსა, ესმის ქალის გულის ამბავი. მეც ვენაცვალე ტასოსა, სოდნია დედის ერთას ყაიდი. დედები შვილებს აჰყვნენ, ორივემ დასტური მისცა, მაგრამ ყველა მიცოდა, რომ კერპი პეტრე გარდაუვალ ღობესავით აიტუზებოდა ღარიბი მუსუსისა და ზითვიან ფეფელოს შუა. რას აპირებს მიხა მუსუსი? ჯერ არ იცის, მოიფიქრებს. პეტრეს ფეფელოს თავს მოსთხოვს, მაგრამ თუ პეტრე მართლა გაჯიუტდა, მუსუსი სხვა მხრივ მოუვლის. საიდან მოუვლის? მოუვლის, მაგრამ როგორ და საიდან, ეს მერმე გამოჩნდება. ვიცი რომ მამა შენი ჯიუტი კაცია, მაგრამ არც მე ვარ დონდლო, გამოუცხადა მან თავის საბედოს. ჯიუტი კაცი, ცალთვალა პეტრე, სწორედ ამ დროს გამოვიდა ვაზებიდან, მარგილივით მაღალი და გამხმარი ბებერი იყო. თავზე ჭრელი ხელსახოცი ჰქონდა აკრული, ხელში ორთითი ეჭირა. ადამიანისთვის თუნდაც პირისპირ რომ შეეხედა, გაშლილ ხელს უეჭველად წარბზე მიიდებდა და ახელილ თვალს დაიჩრდილავდა. ლაპარაკში მეტად ძუნწი იყო და სიტყვას არავის არ ეტყოდა, რომ ზედ ერთი კოკაშ ხამი არ დაეყოლებინა. შვილს და მუსუს მოულოდნელად წაადგა. ერთი ხელით თვალი დაიჩრდილა, ნაოჭად გადაქცეული გაცრეცილი ტუჩები ააცმაცუნა და გადმოაგდო. თქვენ ცინგლიანებო თქვენა? რევს მიხარავთ აქა? არაფერი მამილო, მიხა ქალაქიდან დაბრუნდა და ამბები მოიტანა. აურდაურია ფეფელომ და თავი ჩახუნა. გამარჯობა ძია პეტრე, ხიარულად მიესალმა მუსუსი. პეტრე მუსუს ხმარ გასცა, ფეფელოს მხარში ხელი წაავლო, მიატრიალა და ერთადერთი მოწამლული სიტყვა მიუგდო. დაიკარგე! ფეფელო მიცოდა მამის მოკლე სიტყვების ძალა და ამიტომ უმალვე დაიკარგა. სანამ ფეფელო სათივეს მიეფარებოდა, პეტრე ქალის ზურგს შესცქეროდა და გათეთრებულ ტუჩებს აცმაცუნებდა. მერმე მუსუს მოუტრიალდა, ზიზღით გაზომა თავით ფეხებამდე და იმასაც ერთი სიტყვა მიუგდო. წაეთრიე! მუსუსი თავის ბაღში იდგა და არ წაეთრია,
მან გამხმარ პირსახეში გაუღიმა პეტრეს და მისი მოლბილება სცადა. როგორ ახარ ზია პეტრე? პეტრემ პასუხი არ გასცა. როგორც გეტყობა, ისევ ყოჩაღად ყოფილ ხარ, განაგრძო მუსუსმა. პასუხად ისევ დუმილი, ტუჩების ცმაცუნი და ზიზღი მიიღო. იქვე სათივესთან ძეძვი ეყარა. პეტრე დინჯად მიტრიალდა, ორ თითით ერთი კონა ძეძვი აიღო და მუსუსის ცხვირწინ დინჯად ჩამოაცვა ღობის მარგილს. მერმე მეორედ და მეხუთედაც მიტრიალდა, კიდევ 5 კონა ჩამოაცვა, თან ისეთი ბრაზით ურტყამდა ორ თითს, იმ ძეძვს თითქო გველს ჰკლავდაო. ჩატეხილი ღობე თავის სიმაღლეზე აამაღლა, ორ თითი მხარზე გაიდო და თვარეულის ნაბიჯით მიეფარა სათივეს. გულამღვრეული და თავჩაქინდრული მუსუსიც გამობრუნდა, ღობეს გამოჰყვა, ეზოში შეიხედა და დერეფანში სიკოს მოჰკრა თვალი. სიკო და პეტრე ერთ კარებში შევიდნენ. თითქმის იმავე დროს მეორე კარებიდან ფეფელო გამოვიდა, მოდიოდა და თავსაკრავს იკრავდა. უცებ მოიხედა. ღობის გადაღმა მუსუსის თავი დაინახა და გაუღიმა და ცერა თითით გამხნევა. ნუ გეშინიან, მაგრა ვდგევარ სიტყვაზეო. ყოჩაღად, ფეფელო, ყოჩაღად, მიაძახა მიხამ და თვითონაც სოფლის გზაზე გავიდა. ფეფელო ჩქარი ნაბიჯით მიდიოდა თეკლესთან. ალბათ ავყია სიკოს ემალებოდა. შორიდან ერთხელ კიდევ მოიხედა და გაიღიმა. ცერა თითით ერთხელ კიდევ გაამხნევა და ნაბიჯს მოუჩქარა. სახლიდან ფეფელოს დედა ტასო გამოვიდა. მოიხედა და მუსუს კითხა. მიხა, ფეფელოს ხომ არ გაუვლია ამ გზაზე? არა, არ გაუვლია. დიდი ხანია რაც აქ დგეხარ? 1 საათი იქნება. ტასო შებრუნდა და ეზოში რამდენჯერმე გაისმა მისი ხმა. ფეფელო, ქალო, ფეფელო. თავი მესამე. ის ღობე კიდევ ორ ალაგას იყო ჩატეხილი. ფეფელო და მუსუსი ხან ერთ ჩატეხილ ალაგს მიადგებოდნენ და ხან მეორეს. ტასო ბუზღუნებდა, მართა კი თავის მიხას ეხმარებოდა და ზოგჯერ გადაკვირით იტყოდა ხოლმე პეტრეზე. იპირშავი ბებერი ტყეში მიდის. ან კიდევ იწუწკი ყანაში წავიდა. იმ დღეს წუწკი სიმინდის სათოხნალად წავიდა, რომელიც ვენახის ბოლოს ჰქონდა. მუსუსი უმალვე ღობეს ჩაჰყვა და ჩატეხილ ალაგიდან მეზობლის სახლს გადახედა. იმ ჩატეხილს მალე მეორე მხრიდან ფეფელოც მოადგა. ფეფელო, გამარჯობა, გაგიმარჯოს მიხო, როგორ ახარ გოგონა? ორივე მიიხედ მოიხედეს, მერმე ღობეზე გადაეყუდნენ და ერთმანეთს ტუჩებით მიესალმნენ. გოგონი, როგორ ახარ მეთქი? ნუ გამკითხავ, ამოიოხრა ფეფელომ. ერთხელ კიდევ გადაეყუდნენ და გული ტუჩებით მოიოხეს. მუსუსი მხრებში წასწვდა ფეფელოს. გეყოფა, გამიშვი, თორემ მაშინდელი ამბავი არ დაგემართოს. ნუ გეშინიან, დაამშვიდა მუსუსმა. მაშინ მართლა რაღაც ახირებული ანბავი დამემართა. ეხლა თავს შევიმაგრებ, ერთი კიდევადა და ერთმანეთს კიდევ ერთხელ გადასწვდნენ. მერმე მუსუსმა ჰკითხა. მიამბე რაღა ფეფელო, პეტრე რას ამბობს? ძალიან ჯავრობს და მემოქრება. რას ამბობს, რა მინდაო? იცის ჩვენი ამბავი. მოიშალეო, თორემ ძალით გაგათხოვებო. ძალითაო, მერმე სიკო გახბედავს შენს ძალით წაყვანას? ვერ გახბედავს, ესეც იცის. ამიტომ ამბობს, ვინმე თავზე ხელაღებულს გაგატანო. თუ ანგრეა ჩემზე ხელაღებულს, სადღა იშოვნის. დედამაც ანგრე უთხრა, მაგრამ მამამ აიჩემა, ოღონდ სირბილანდ მიხანუ იქნება და ვინც უნდა იყოსო, თუნდ თათარიო, თუნდ ოსიო და თუნდაც ჯანდაბაო. დრო მიდის და ვინ იცის რა მოიგონოს ბებერმა. შენ ვერაფერი მოიგონე? კაცი უნდა გაუგზავნო. უარესად გაანჩხლდება, მაინც ცადე თორემა. მიხამ სიტყვა აღარ გაათავებინა. ღობეზე გადაიწია და ჩაეხუტა და უცებ მწარედ დაიკვნესა და გველნაკბენივით მოსწყდა ფეფელოს. იფნის სახრემ ბეჭები ცხელი შამფურივით აუწვა. შეცინგლიანო შენა, შხამიანი სიხარულით დააყოლა სახრეს პეტრემ და აკანკალებული ხელი კიდევ ასწია. მუსუსი დროზე გაუსხლტა.
პეტრე კი სახრეს ჰაერში აცანცარებდა და ჩიფჩიფებდა. ამდე შეჭამე? იჰ, შეწუწკო შენა. აქეთ მოდი, აქეთ მოიწი, შეუნიფხოვ შენა. მოიწი მეთქი. ორიოდე კიდევ უნდა გაჭამო შესალახანავ შენა. რას მერჩი ძია პეტრე? ისეთი რა მოხდა რომ ანგრერიგად გამიმეტე? ღიმილით კითხა მიხამ. თან ნაკრავ ალაგს იფხანდა და ტკივილისგან იღრიჯებოდა. ერთი დახე ამ ცინგლიანსა, გაიკვირვა პეტრემ. შენ ჰეი წუნკალო, თავი დაანები იგოგოსა თორემა. ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს, იმართლა თავი მუსუსმა. ერთი დახე ამ ნაცარქექიასა. რაღაცა ვარ ვითომ ნაცარქექია. ბიჭი არ ამჯობია ამ სოფელში. პირველი მოჭიდავე მე ვარ და. ერთი უყურე ამ ქარაქუცას ამასა. იჰ, შეტუტრუცანავ შენა. ჭიდაობით უნდა არჩინო შენი ცოლი? ისევ თქვი თორემა, მუშაობაშიც ვერავინ ვერ ამჯობნის. ზედარ გეტყობა? იჰ, შემასხარავ შენა. აქეთ მოიწი მეთქი. ორიოდეც რომ გაჭამო, მაშინ გამოხვალ ჭკუაზე. შეუნიფხო შენა. არც ანგრია საქმე ძია პეტრე. ამას წინათ გითქომ, ჩვენზე სირბილანთ ოჯახი რა ოჯახიაო. ერთი ვაშკაცი გარეთ მუშაობსო, მეორეს ჯერ რძე არ შეშრობია პირზეო. მართალია ჩემი ძმა თედოი, სამუშაოზეა წასული, მაგრამ სამაგიეროდ მე დავბრუნდი სახლსა. 5 წელიწადში ოჯახს ფეხზე დავაყენებ და. იჰ, შეწუწკო შენა, შენი აშენებული ოჯახი შენვე დაგემგვანება. დამეკარგე აქედან შეუნიფხოვ შენა. მეორედ არ დაგინახო იგოგოსთანა, თორე მაგ თავს წიწილასავით მოგწყვიტავ. წადი, წაითრიე. პეტრე გაბრუნდა და ისე წავიდა, თითქოს სხვისი ფეხები ჰქონდა მიბმულიო. ძია პეტრე, ერთი სიტყვა კიდევ უნდა გითხრა. ძია პეტრე. ძია პეტრე მოტრიალდა. მუსუს თვალებით შეასხა გესლი და გადმოანთხია. იჰ, შეწუნკალო შენა, დაიკარგე მეთქი, წაეთრიე. იჰ, შეუნიფხოვ შენა. ისევ გატრიალდა და წავიდა. მუსუსი კი ზურგს იფხანდა და ჰფიქრობდა. ცოტა ხნის შემდეგ პეტრემ ორთითი გამოიტანა და ძეძვი ასწია. შორიდან შხამიანი ბებერი მოძრავ საფრთხობელას ჰგავდა, რომლის თავზედაც ძეძვის კონა ჩამოეცვათ. კარგახანს იარა იმ ფშუტურამ და კარგახანს ისმოდა მისი ორთითის ბრახუნი და ძეძვის ლაწუნი. ბოლოს ორგან ჩატეხილი ღობე ამოავსო და წავიდა. ფეფელო ისევ თეკლესთან გაქცეულიყო. თავი მეოთხე. მუსუსი მასხრობის გუნებაზე აღარ იყო, მაგრამ სხვებმა გაამასხარავეს. სოფელში ვერ გაივლიდა, რომ აქეთ-იქიდან სიცილი არ აეტეხათ. ბიჭო მუსუსი როგორი იყო, რომ იმ ორ ღობეზე მელანამ შენ და ფეფელო ძლივს გაგაშველათ? მუსუსი, ერთი გვითხარი, რა გემო აქვს პეტრეს სახრესა? ზოგნი კი თავიანთ მიხას ესარჩლებოდნენ და შველას აძლევდნენ. ბიჭო მუსუსი, მოდი მოვიფიქროთ რამე. რა მოვიფიქროთ? იცინგლიან სიკოს მაგისთან ქალი არ უნდა გავატანოთ. არც გავატან, მაგრამ პეტრე როგორ დავიყოლიოთ? არც როგორა, ქალი ხო შენებაზეა, ჩემ ნებაზეა, მაშ მოვიტაცოთ. მეც ანგრე ვიფიქრე, მაგრამ არ ივარგებს, სად უნდა წავიყვანო? თიანეთისკენ გავიყვანთ, ან ქსანზე გავალთ, ან დულეთი აქვე არ არის? ეგ ძალიან ადვილია, მაგრამ მერე ისევ შინარ უნდა დავბრუნდე? პეტრე ისეთი კაცია, რომ ან მე მომკლავს, ან თავს შემომაკლავს. სხვა გზა უნდა ვეძებოთ. კაცები მეუგზავნე, ცდაბედის მონახევრეაო. მეორე დღეს შათირანთ თევდორემ ძალიან შორით მოუარა პეტრეს. ჯერ სიტყვა ხევსურეთის ბილიკივით გააგრძელა და დახლართა და ბოლოს როგორც იყო, მიხას სახელი ახსენა. პეტრე შეიშმუშნა, პირი აცმაცუნა და თევდორეს მოკლედ მოუჭრა. თევდორევ, თუ სტუმარი ხარ, არაყიდალია, მაგრამ სირბილანთ წუწკზე ხმა აღარა მოიღო და თუ მაჭანკლობა გიკისრია, ახლავე მომშორდი. კაცო პეტრე, რითი წუნებ ანგრერიგად იბიჭსა? უნიფხო მასხარას, ქალს არ მივცემ. მასხარა კი არა მხიარული ბიჭია. მასხარა, ლაზღანდარა, ქარაქუცა.
იცინგლიანი თხუნელა ქალის შემნახველი არ არის. ტყუილად ცდილობს თევდორე. პეტრე უარესად კაშდება და ბრაზდება. როგორ დიდმა პეტრემ, პეტრე ჯიღაურმა მასხარას უნდა მიათხოვოს ქალი? მასხარას უნდა მიათხოვოს ქალი? სირბილაშვილებს უნდა დაუმოყვრდეს? იმოდენა ჯაფით ნაშოვნი ქონება სირბილанд მიხას უნდა დაულოცოს? უწინამც კუბოში ჩაწოლილა ბებერი პეტრე, სანამ ლაზღანდარა მუსუს თავის ქონებას და ფეფელოს დაუთმობდეს. არა, პეტრეს თავის ერთადერთი ქალი უნიფხო მიხასთვის არ გაუზრდია. შენს დედაკაც მაინც აღკითხე, მარტო შენ ნუ აიღებ ქალის ცოდოსა. ვინც თავის ცოლს ჰკითხავს ჭკუასა, იმას ქალზე მეტი ჭკუა არ აქონია. ფეფელოს შენი სიკო არ მოსწონს. მერმე ფეფელოს ვინ აღკითხავს? ფეფელოს მიხა ყვარებია. სიყვარულის გახსენებაზე პეტრე ფეხზე წამოიჭრა და ისე აიშალა, რომ სიმწრისგან კარგახანს ხმა ვერ ამოიღო. მხოლოდ ტუჩებს აცმაცუნებდა და გრძელ ჩხირთითებს აფათურებდა ჰაერში. მერმე ისევ შხამი და ბალღამი გადმოანთხია. იჰ, შეტუტრუცანავ შენა, შენც იმ ქალაბიჭებს ახოლილ ხარ? წადი დამეკარგა აქედანა. იჰ, შეუნამუსო შენა, წადი მეთქი, გაეთრი აქედანა. შეკაიკაცო, რათა მლანძღავს სტუმარსა? შენი ხნის კაცი ვარ და არ მერგება. მე წავალ, მაგრამ ერთს მაინც გეტყვი. თევდორე წამოდგა. პეტრემ თოხს დავლო ხელი და ვენახისკენ წავიდა. ერთი რამე მაინც უნდა გითხრა. პეტრეს ზურგს ეუბნებოდა თევდორე და ქუდს ხელში სჭმუჭნიდა. ყური მიგდე პეტრე, მაგრამ პეტრე გზით მიდიოდა. ისე მოკვდები, რომ ქალის ცოდოს და ქვეყნის წყევლას თან წაიღებ. მიაყოლა პეტრეს ზურგს თევდორემ. ჩემს გალანძღვას კი არ შეგარჩენ. პეტრემ არც კი მოიხედა, ეზო გადასჭრა და სათივეს მიეფარა. თავი მეხუთე. პეტრე და ტასო ფეფელოს სოფელშიც აღარ უშვებენ. რამდენჯერმე თავის ბიძაშვილ თეკლესთან გაიარა, მაგრამ ეხლა ვეღარც იქ მიდის. დედას თავისი ქალი კაბის კალთაზე ჰყავს მიკერებული. როცა ტასო გავა სოფელში, ფეფელოსაც თან წაიყვანს. თუ ფეფელო მოინდომებს ნათესავების ნახვას, დედაც უკან მისდევს. გაჰყარეს ფეფელო და მუსუსი. მხაჭა სიკოს ეთქვა, სანამ ქალი თანახმა არ გახდება, არ წავიყვანო. ელის მასმერე ბებერი პეტრე ფეფელოს თანხმობას, წარამარა ბუსხუნებს და ქალს ზისხის მორევში აბანავებს. იხშე ქარაფშუტავ შენა, ჭკუა თვალში გქონია. გეტყობა ნამდვილი ქალი ყოფილ ხარ. ფეფელო მართლა ნამდვილი ქალი იყო ხასიათით, თვალით, ჭკუითაც და სისხლითაც. პეტრეს კი სურდა, რომ ყინული ცხელი ყოფილიყო, ცეცხლი კი ცივი, რომ ფეფელოც პეტრეს ჰგვანებოდა, რომ საგულეს 18 წლის ცხელი და ქალური გულის მაგივრად ფეფელოსაც 60 წლის ჩვარის დებოდა. დღე არ გავიდოდა, რომ მამას ფეფელოსათვის არ მიეგდო. აღარ გნახო იცინგლიანთანა თორემა და ზოგჯერ მუქარასაც დააყოლებდა. რა კი სიკოს ყადრი არ გცოდნია, შენს თავს ლეკს, ოს ან თათარს მივუგდებ. გადი გაეთრიეში ქარა ქუცავ შენა, დაიკარგე შე ციმფიავ შენა. ფეფელოს ნატრაც ეს იყო, წავიდოდა და დაიკარგებოდა, მაგრამ ეზოს მაინც ვერ გასცილებოდა. პეტრემ ბევრჯერ დაავლო ხელი სახსრეს, მაგრამ ტასო ფრთხილად იყო. მამაშვილს უმალვე შუაში ჩაუვარდებოდა, მოქნეულ სახრეს საკუთარ ხელებსა და ზურგს შეუშვერდა და გასათხოვარ ქალს არ დააკორევინებდა. პეტრე ბრაზით მუნჯდებოდა, სახრეს ამტვრევდა და იქაურობას შორდებოდა, მაგრამ შორს არსად მიდიოდა. იქვე ახლო სადმე დაბორიალებდა და ჩუმჩუმად უთვალთვალებდა ცოლშვილს. ბებერმელას ეშინოდა ცოლის ღალატის, მუსუსის შემოპარისა და ფეფოს გაფუჭებისა. მუსუს ძილი გაუფრთხა. დღედაღამ პეტრე სახლკარს დასტრიალებდა და თავის საბედოს უთვალთვალებდა. მუსუსმა პეტრეს ცივი უარი შეიტყო,
იმავე დღეს სამჯერ შემოუარა სანატრელ ბუდეს, მაგრამ ფეფელოს თვალიც ვერ მოჰკრა. მერმე ისე ვენახში შევიდა და ღობეს დაჰყვა. ღობეში ერთი ბალის ხე იდგა. ის ხე მიხას და პეტრეს სანახევროდ ითვლებოდა. როცა ბალი დამწიფდებოდა, ერთად მოჰკრებდნენ ხოლმე და მოსავალს შუაზე გაჰყობდნენ. მუსუსი იმ ხეზე აცოცდა. პეტრეს კარმიდამო ხელის გულივით მოსჩანდა. კარგა ხანს იჯდა ხის ტოტზე და ფეფელოს გამოჩენას ელოდებოდა. ბოლოს კიდეც გამოჩნდა. მუსუსმა რამდენჯერმე დაუსტვინა. ფეფელო მიიხედ მოიხედა, ხეზე ასული მუსუსი დაინახა და ფრთხილად წამოვიდა. უცებ მუსუსმა პეტრეს მოჰკრა თვალი, ისევ დაუსტვინა. ფეფელო ხელის ქნევით უკანვე გააბრუნა, თვითონაც ჩამოცოცდა და მიიმალა. 10 წუთის შემდეგ მუსუს ვენახიდან ჩახა-ჩუხი მოესმა. ყური არ ათხოვა. მერმე ვენახში გავიდა და დაინახა. ბალის ხე თრთოდა და ზანზარებდა. მიხა პეტრეს მიუხვდა და თვითონაც ათრთოლდა. კომბალს ხელი დასტაცა და გაიქცა. სანამ მიირბენდა, ხის ჭაჭუნი მოესმა. შესდგა, ზევით აიხედა და დაინახა. მაღალი ხე შეტორტმანდა, ჯერ ნელ-ნელა გადმოიხარა. მერმე შხუილით წამოვიდა და ლაწალუწით ჩამოწვა მუსუსის ვაზებში. მიხა რამდენიმე ნახტომით მოჭრილ ხესთან გაჩნდა. ხის ძირას ღობე აყრილი დაუხვდა. ხე შიგძირში იყო მოჭრილი. პეტრე, ეს რა ხქენი, კაცო? პეტრეს ცული მხარზე გაედო და არხეინად მიდიოდა. კაცო, პეტრე, ეს რა ხქენი მეთქი? პეტრე დინჯად მოტრიალდა და დინჯადვე უპასუხა. მეორედ აღარ ახვალ მაგბალზე. ნახევარი ხომ ჩემია და მე რატომ არ მკითხე? შენისთან აბღარტს რომ კითხვა დაუწყო, შენსავით უნიფხო დავრჩები. ეზარალი რომ მომაყენე, ეხე შენი იყოს, შუაკაცებს დაუძახე, რამდენსაც იტყვიან ორჯერ მეტს მოგცემ, ეხლა კი დამეკარგე მან დედანა. ცული დააგდო, ორთითი აიღო და აშლილი ღობე ხელახლა შეავსო. მუსუსმა ესეც მოითმინა. გულში კის თქვა, ეხლა კი გავიგე შენი ხერხი, მეტი გზა არა მაქვს, კარგი ჭკუა დამარიგა ტიტემ, ოხონდ როგორმე ხელთ ვიგდო ფეფელო, თუნდაც 5 წუთით და მერმე რაღა სიტყვი, სიკოც მაშინვე მომშორდება. თავი მეექვსე. მაგრამ ფეფელო ხელთ ვერ იგდო. პეტრეს არ ეძინა. ფეფელო სადარაჯოდ თავის ცოლი ტასო არ იკმარა და შორეულ სოფლიდან ერთი გუშაგი გამოიწერა. თავისი ქვრივი დაისოფიო. ისიც პეტრესავით პირქუში, აშარი, ანჩხლი და უკმეხი. უწინაც პეტრეს მეზობლობას ცეცხლის მეზობლობა სჯობდა. ეხლა კი დორბლიანი მოხუცი დღედაღამი იდგა და განგებ ჩხუბის საბაბს ეძებდა. მუსუსი უსიამოვნებას ერიდებოდა, რადგან იცოდა, რომ დამწყდეულ ფეფელოს ნახვისთვის უფრო ციხის დარაჯის მიძინება სჯობდა, ვიდრე მისი გახელება. უნდა ავჩქარდე, გადასწყვიტა მუსუსმა, თორემ ხიფათი მატულობს, ან უცებ გაათხოვებს, ან გაგზავნის სადმე და სიფხიზლეს მოუმატა. იმავე საღამოს მეზობლის კარმიდამოს შემოუარა და საბძელთან სიბნელეში პეტრეს წააწყდა. იქ შეწვინტლიანო შენა, მიაძახა მაშინვე პეტრემ და შინდის ჯოხი მოუქნია. მუსუსი ჯოხს გაუსხდა. პეტრე ცანცალით და ხრინწიანი ყვირილით დაედევნა. აქრას დაწანწალებ შეწუწკო შენა. გაქცეულ მუსუს ის ჯოხი წვივებში სდრუზა და მიაყოლა. იქ ანდე შეჭამე მოგხვდა? იქ შეღამის ქურდო შენა. აკოჭლებული მუსუსი შინ დაბრუნდა. მართამ ჰკითხა, რა დაგემართა შვილო? არაფერი, სიბნელეში წავიქეცი. მეორე დილით მართამ უთხრა, გადი შვილო, ივენახში ვიღაცის ღორი შემოსულა, გადი გააგდე. მუსუსი ფეხათრევით გავიდა. პეტრეს დიდი ღორი ღრუტუნით გაიქცა, ღობეს გაჰყვა, ლაწალუწი ასტეხა და დაიკარგა. ღობის ძირში მუსუსი ღორის ნარღვევს წააწყდა, ჩააფიქრდა და უცებ გაიღიმა. თითქოს რაღაცა მიჰკვლიაო, ჭიგო ამოიღო და ნარღვევი გააფართოვა. თეკლისთან გაიქცა, რაღაც უთხრა და დაბრუნდა.
თეკლეც შორი ახლო გამოყვა. მუსუსი ძირთან აიტუზა. თეკლე კი ფეფელოსთან შევიდა. ისევ მალე გამოვიდა. მუსუს თავი დაუქნია და ისევ თავის გზას გაუდგა. მუსუსმა იმ ღამეს ძლივს დააღამა. შუა ღამემ რომ მოატანა, მუსუსი ფრთხილად წამოდგა და ფეხაკრეფით გავიდა. ღორის მიერ გატეხილ ადგილს მიაგნო, დაწვა და თავი ხვრელში შეჰყო. ეკალი თავსა და პირსახეს ჩხვლეტავდა, დაჩხვლეტილ ხელებით ნარს იშორებდა და თითო გოჯით მიიწევდა. ძლივს გაძვრა და ძირში ჩაცუცქდა. პეტრეს ძაღლი ყეფით გამოექანა, მაგრამ მუსუსი იცნო, კუდისქნევით მიესალმა და თვითონაც იქვე ჩაუცუცქდა. ჟამი ტაატით მიისლასნებოდა. სათივეს გვერდით ცხენმა დაიჭიხვინა. იქვე ძროხამ დაიბღავლა. საქათმეში და სოფელში მამლებმა პირველი ყივილი ასტეხეს. მერმე ყოველივე მისწყდა. უცებ სათივეს უკნიდან კარების ფრთხილი ჭრაჭუნი მოისმა. მუსუსმა ყურების ცქვიდა. ისეთი სიჩუმე იწვა, რომ მას საკუთარი გულისცემაც კი ესმოდა. ძაღლი ხიარულად წყმუტუნით გაიქცა და რამდენიმე წუთის შემდეგ სათივეს ძირში ქალისა და ძაღლის ლანდები გამოჩნდა. ფეფელომ ნაბიჯს უმატა, მერმე გამოიქცა და მუსუს მკლავებში ჩაუვარდა, მაგრამ იმავე წუთს წეღანდელი ჭრაჭუნი განმეორდა, უფრო ნელი და ფრთხალი. ვაიმე, გამიგეს! წაიჩურჩულა ფეფელომ. გამიშვი მეთქი ბიჭო, არ გესმის? გამიგეს მეთქი, მოდიან. ხელიდან ძლივს დაუსხლდა და გაიქცა. ხვალ ამ დროს ფეფელო, ჩურჩულით მიაძახა მუსუსმა და თხუნა ლასავით შეძვრა ხვრელში და თან ოდნავ ლაწუნიც ასტეხა. სამშვიდობოს რომ გავიდა, ყური მიუგდო და ფეფელოს ბუტბუტი შემოესმა. რა ვქნა, რა გინდა ჩემგან, გარეთაც არ გამოვიდე? სოფიოს ჩიფჩიფი კი ვეღარ გაიგო. თავი მეშვიდე. მეორე დღეს მუსუსი ხან ვენახს დაეწგერა, ხან სიმინს თოხნიდა, ზოგჯერ ურემს აკოწიწებდა და ხან კიდევ უსაქმოდ დაღბორიალობდა. შვილო, რა დაგემართა? რათა ხარ დღეს აგრე მოუსვენარი? კითხა მართამ. არაფერი, მიუგდო მიხამ და სათივეს ეცა. ის დღე ძლივს დააღამა. სანამ შუაღამე მოატანდა, მუსუს მღელვარებისგან კინაღამ გული წაუვიდა. რამდენჯერმე წამოდგა და ნახევარი დოქი წყალი დასცალა. თავპირი მაინც ვერ დაიცხრო. ისე ეწოდა თითქო ცეცხლი ჰქონდა მოდებულიო. გულისტეხას ვეღარ გაუძლო. დერეფანში გავიდა, ანთებულ თავპირზე წყალი გადაისხა, ოდნავ გაგრილდა და რამდენიმე წუთის შემდეგ გუშინდელ ხვრელს მიადგა. დიდხანს იდგა ღობის ძირში და მშიერი მგელივით სუნავდა ჰაერს. სრული სიჩუმე იდგა. ხიფათი არსად მოსჩანდა. მუსუსმა დაიჩოქა და თავი ხვრელში შესდო. მერე გაწვა და მხრებით შეიტანა. კიდევ გაიწია და თეძოებამდე შეძვრა. თავი უკვე მეორე მხარეს გაიტანა, ერთი კიდევ გაიწია და უცებ რაღაცამ დაიჩახუნა. მუსუსმა ოდნავ დაიგმინა და უკან გაიწია, მაგრამ ხელები გაშვერილი დარჩა. ისე წუნკალო შენა, ანდე, დაგიჭირე ტურასავით თუ არა, შეწუწკო შენა, მოისმა სათივესთან ქოფაკის შხამნარევი სიხარული. ხელებ გაშლილი მუსუსი უკან იწევდა, თევზივით ფართხალებდა და თავპირს ეკლითი კაწრავდა, მაგრამ ამაოდ. პეტრეს მახეს ორფეხა ნადირი მაგრად ყავდა ჩაბღუჯული. რკინის სალტეები ძაღლის კბილებივით ჩაეჭიდა მაჯებში. რამდენსაც გაიწევდა მუსუსი, რკინის ძაღლიც წვეტიან კბილებს იმდენად უფრო მაგრა უჭერდა. სიხარულისაგან აყეფებული პეტრე თავთ წაადგა, ხითხითებდა და ჩიფჩიფებდა. ანდე შემურდალო შენა. ისე ციმფიავ შენა. აღარც ახლა მოეშლის ხვის ქალების დევნასა? იჰი, ნუ ფართხალობ შეწუნკალო შენა. გრძელი და განიერი ორთითი კისერში გაუყარა. მისი წვერები მიწაში ჩაურჭო და დაბმული ნადირი კისრითაც მიწას მიაბა. პეტრეს ხმაზე
ძაღლიც მოვარდა და ანჩხლი ყეფით თავთ დაუდგა მუსუს. ეხლა დამაცა, დაიცა, ისეთი სეირი გაჩვენო, რომ შენი მოწონებული. დაემუქრა პეტრე და ძუნძულით გაიქცა. განაბული მუსუსი მიწაზე ფიცარივით იყო პირქვე გაკრული. ორთითით მიჭერილი კისერი უკუნესოდა. ღვედებივით გაჭიმული ხელები დაუდუნდა. ყურებში წივილი და შხუილი აუვარდა. ცხვირპირი მიწით გაეტენა და სულის მოთქმაც გაუძნელდა. ჯერ გაქაჩულ ნადირივით ოდნავ ბღუოდა, მერმე ხრიალი ამოუშვა, ბოლოს კი მიიბნიდა და მიყუჩდა. თავს ძაღლი ედგა და იღრინებოდა. მუსუს თითქოს სცნობდა კიდევაც და ვერ სასცნობდა. მერმე ძაღლიც გაჩუმდა. მუსუსის თავი დაჰსუნა, იცნო, იქვე ჩაწვა და ისიც მიხასავით გაინაბა. ქვრივი სოფიო, პეტრეს გუშაგი, კარით კარამდე დარბოდა და იძახოდა. ქა, ქურდი დავიჭირეთ. არ გინდათ ნახოთ? მოდით სეირი ნახეთ. მელიასავით ხაფანგშია გაბმული. ტასოს ჭრაქი მოჰქონდა. პეტრეს თვალცრემლიანი ფეფელო მოჰყავდა. სამივენი ღონე მიხდილ მუსუს წაადგნენ. ამდე ნახე შენი საბედო, სთქვა პეტრემ და ფეფელო წინ წამოაყენა. შეპირშავო შენა. აგეთი მეზობლობა გაგვიწიე? მართლა საქურდავად შემოიპარე? ჰკითხა მუსუს ტასო. და ჭრაქი თავთან დაუდგა. ტყუილია, ტყუილი, ამოიკუნესა ფეფელომ. მიხა ქურდი არ არის. მაშრი თვინ შემოიპარა ჩემ ეზოში. შეუტია ფეფელოს პეტრემ. თქვი, რის თვინ შემოიპარა მეთქი? მე რა ვიცი, აბა საიდან მეცოდინება? ბორძიკით წაიჩურჩულა ფეფელომ და არ იცოდა რა სჯობდა, მუსუსის ქურდობა თუ საკუთარი თავის შერცხვენა. ამასობაში 10-ოდე მეზობელიც მოვიდა. ერიჰა, კარგი კაპუეტი დაგიჭერიათ, სთქვა ერთმა. ბიჭოს, ეს რა მსხვილფეხა ნადირი გაბმულა, გაიკვირვა მეორემ. ბიჭო, მუსუსი, როგორ დაგემართა, შეუნამუსო შენა, უსაყვედურა მესამემ. მუსუსი სდუმდა, არც ინძრეოდა და არც ხმას იღებდა. ვიღაცამ სთქვა, რა ვქნა, რატომ ხმას არ იღებს? ემანდა არაფერი დაემართოს ამ ბიჭსა. ძაღლი კოჭლობით არ მოკვდება, გამხნევა მთქმელი პეტრემ. მიწიდან ორთითი ამოაძრო და მუსუს შეუტია. შენ ჰეი, ცინგლიანო, აქეთ გამოდი. ცინგლიანი არც კი გაინძრა. ბიჭო, შენ გეუბნები, აქეთ გამოძვერი მეთქი. მუსუსმა თავი ოდნავ შეანძრია. ყურინო მოიყრუე, შეთხუნელავ შენა, შეუტია პეტრემ და ორივე ხელით კისერში დასწუდა. დასწუდა, გამოსწია და ცხვირპირით მიწა ააქექინა, გამოიტანა და გულაღმა გადააბრუნა. მუსუს პირსახე შეთხუპნილი ჰქონდა და თავს ისე აკანტურებდა, თითქოს კისრის ძარღვები დაწყვეტილი ჰქონდაო და პირსაც უწყლო თევზივით აღებდა. ვაიმე, დედილო, ვაიმე, წაიბუტბუტა ფეფელომ და ჩაიჩოქა. წყალი, ჩქარა, წყალი. დაიძახეს აქეთ იქიდან და აფუსფუსდნენ. ტასო ფეფელოს მიეშველა. სოფიო წყლისთვის გაიქცა. მუსუსმა თვალები გაახილა და ისევ დახუჭა. ისე ქურდო შენა, გადასძახა შიშნარევი შხამი პეტრემ. შენ უნდა მომატყო? გეუბნებით, ძაღლი კოჭლობით არ მოკვდება მეთქი. კაცო პეტრე, ეხელები მაინც აუხსენი, უთხრა ერთმა. აუხსენი, აუხსენი, ურჩიეს ხვებმაც. სულ ერთია, ვერსად ვერ გაიქცევა. პეტრე მოლბა, ხაფანგი გახსნა და მაჯებიდან რკინის კბილები მოაშორა. კეკემ წყალი მოარბენინა. ფეფელოს და მიხას პირსახეზე შეასხეს და ორნივ მოასულიერეს. ალბათ ორთით მაუყო, განმარტა ერთმა. ისე ჩაუჭირა ყურის ძირებში და კისერში, რომ სისხლი შეუგუბა. მეორემ ფეფელოს გახედა და წაიბუტბუტა. ჰაი დედასა, რა ძალა ჰქონია სიყვარულს? ტასომ და სოფომ გონმოსული ფეფელო წაიყვანეს. აბა ეხლა გვითხარი შეწუწკო შენა, რის მოპარვას აპირებდი? დაიწყო გამოძიება პეტრემ. მიხას დუმდა და პეტრეს გაშტერებულ თვალებს არ აშორებდა. თქვი მეთქი შეყაჩაღო შენა, კვლავ შეუტია პეტრემ.
რა უნდა მოგეპარდა? სთქვი, ბიჭო, სთქვი, ნუ ხრცხვენიან. რა უნდა გაგეტანა აქედან? ჰკითხეს აქეთ-იქიდანაც. არაფერი, ძლივს ამოიხრიალა მიხამ და წამოჯდა. როგორ თუ არაფერი, მაშ რითვინ შემოიპარე? მუსუსი სდუმდა. დაანებე თავი, პეტრე, სთქვა ერთმა და ორთითი მუსუსის კისერს მოაშორა. სულ ერთია, ვერსად წაგივა, მერმე იტყვის. წამოეთრიე, დასწოდა მიხას კისერში პეტრე. წამოეთრიე მეთქი, შეუდღიურო ჟღარტო შენა. იჰ, შენი ქოქი კი ამოწყდეს, აჰა, ადექი მეთქი. მუსუსმა წამოიწია, მაგრამ ტანი ვერ აიტანა. ერთი გლეხი იღლიაში შეუჯდა და წამოაყენა. მუსუსმა წეღან თვალი მოჰკრა ფეფელოს და ეხლაც თვალი მოავლო იქაურობას, მაგრამ ფეფელო არსად აღარ იყო. ფეხები ძლივს აითრია და წელმოწყვეტილივით გაჰყვა ორ კაცს, რომელნიც იღლიებში ყვანდა შემსხდარი. საბძელში შეიყვანეს და კარები გადაურაზეს. ისე იყო დაბეჟილი და დათენთილი, რომ უმალვე ბზეზე მიწვა და ბურანში წავიდა. ისიც კი ვერ გაიგო, რომ 5 წუთის შემდეგ პეტრე ბუტბუტით დაბრუნდა, იქაურობა ჭრაქით მოანათა, მერმე გარედან კარებს ბოქლომი დაადო და წყევლა მუქარით გავიდა. თავი მერვე. მეორე დილით პეტრე მუსუსი ძლივს გააღვიძა. ის შეტურავ შენა, ადექი, ათრიე და სამიწებელი თავი. მუსუსი უმალვე გამოფხიზლდა და წუხანდელი ამბავი გაახსენდა. რა გინდა ჩემგან? ის მინდა რომ იმ ქალს თავი უნდა დაანებო. მერმე არაფერი. ადე და იქ არაქუცას პირში უთხარი, თავს განებებ თქო. მერმე 2 კვირით დაიკარგე, სანამ ქორწილს არ გავათავებ. თუ არ წახვედი, ძალით წაგიყვანენ. ქურდი ხარ, ხელებს შეგიკრავთ და ციხეში გაგგზავნით. მე ქურდი არა ვარ. წუხანდელი? წუხელი, შენ ციცი საქურდა ვართ, არ შემოვსულ ვარ. მეც ვიცი, რისთვისაც მოდიოდი. მაგრე იტყვის სასამართლოში? რატომ არ ვიტყვი? თუ არ გამიშვებ, აგრე ვიტყვი. იჰ, შემურდალი ყოფილ ხარ. თითქო ფეფელო მიყვარსო, შეწუწკო შენა. მაში ქალს არ დაინდობ? საქვეყნოდ თავს მოჭრი? თუ შენ მე არ მინდობ, არც მე დაგინდობ. სულ ერთია, ჩვენი ამბავი ქვეყანა მიცის. პეტრეს ეს გარემოება გაზომილი არ ჰქონდა. ტუჩები აცმაცუნა, ატოკდა და ჰკითხა. მაშ აგრე იტყვი? მაშ არც ქალს ანებებ თავსა? არ ვანებებ, მაშ კარგი. შენი ოხტიდან მაინც ამოვალ, დაიცა, დამაცადე, აქ მომიცადე და ბურტყუნით წავიდა კარებისაკენ. მუსუსმა რამდენიმე ნახტომით გზა უყელა. იცი რას გეტყვი, ძია პეტრე? აქამდე შენი პატივი მქონდა და ვამბობდი უფროსი კაცია, დავუთმობ მეთქი. ახლა კი გათავდა. ახლა შენ თვითნა და მეც ჩემთვითნა. ვინც ბურთი გაიტანოს, მინდორიც იმისი იქნება და კარებისკენ გამოსწია. პეტრე კალთაში მისწვდა. სად მიხვალ, შეყაჩაღო შენა? შენ დაჭერილი ხარ და აქედან ვერსად ვერ წახვალ. მუსუსმა კალთას ხელი გააშვებინა. ვინა შენა? შენა ხარ ჩემი დამჭერი? როცა მაგის ნებას მოგცემ, მაშინ დამიჭირე. ჯერ კი იქნება მე დავაჭერინო შენი თავი ჩემი დამწყუდევის თვითნა. პირღია პეტრე ბრაზის ცახცახმა აიტანა. კარებში მართა გამოჩნდა. თავთ ქოქოლა დაიყარა და აწუწუნდა. უიმე, შვილო, ეს რა ამბავია ჩემს თავზე და ქურდობას გაბრალებენ? კარგი, დედი, კარგი. არაფერსაც არ მაბრალებენ, წავიდეთ. მაგრამ წასვლა აგრე ადვილი არ იყო. სოფლის ბიჭები აქეთ-იქიდან სიცილით და ლაზღანდარობით მორბოდნენ. ბიჭო, მუსუსი, ერა და გემართა. ბიჭო, ხაფანგით და გიჭირეს წუხელი. სიცილი ხითხითად გადაიქცა. ერა დიდი ნადირი დაუჭერიათ და. ვინ დაგიგო ბიჭო იმახე, პეტრემ თუ ფეფელომა? ფეფელოს რომ დაეგო? ეგორ ფეხამგელი აქ კი არ ეყოლებოდა დამწყდეული. მუსუსი ამხანაგების სიცილს ახვა. ახლა კი წავიდე შენი დრო, უთხრა თანდილამ და მხარზე ხელი დაადო. ეხელები ალბათ ისე დაგიდუნდა, რომ ბალღიც წაგაქცევს. და მუსუს მოულოდნელად გამოჰკრა სარმა. მუსუსი
გულაღმა გაიჭიმა, ზედ სიცილი დააყარეს. მუსუსი უმალვე წამოიჭრა, თვალის დახამხამებაში თანდილა საკინძეში მიისწვდა და კისრულით წამოიღო. თანდილამ ორივე ფეხები აათამაშა ჰაერში და ტომა რასავით გაიშალა. მუსუსი ისევ წამოვარდა, პავლეს მოგვერდი ჰკრა, ისე მოისროლა სამნაბიჯზე, რომ პავლემ ბოყინი ამოიღო. მერმე დანარჩენებსაც დაერია. თომა გარეთა სარმით გაშალა, ცუცქა შიგნითა სარმით მოსტეხა, ცხვირა ჩოქელად გადაიტანა, როცა წამოდგა, პირისპირ სიკოს წააწყდა. შესდგა, პირი მოიღუშა, თავით ფეხებამდე გაზომა და გაყინული ხმით კითხა, შენ რაღა გინდა აქ? სიკო გაშრა და აირია, მენა? ჰო, შენა, მე არაფერი, ისე მოვედი, სხვები მოდიოდნენ და მეც წამოვედი. გეგონა მუსუსას ხელები დაამტვრიეს და ეხლა მეშველებაო? ვერ მოგართვი. ერთხელ კიდევ ახედა და გამოტრიალდა. გამობრუნდა და დაინახა. მხარზე კოკა შედგმული ფეფელო საბძელთან იდგა და მუსუს გვერდულად გამოსცქეროდა. პეტრე ფეფელოსკენ თვალივით მოდიოდა, სახრეს აცანცარებდა და პირს ჩიფჩიფითაც მაცუნებდა. ის შეუნამუსო შენა, რას უცქერი იწვინტლიანსა იმას, დაიცადე, დამაცადე? მუსუსმა პეტრესკენ გაიწია, მაგრამ ფეფელომ მამის ბუტპუტი დროზე გაიგო, მიბრუნდა და სირბილით მიეფარა საბძელს. პეტრემ წამოსული მუსუსი დაინახა, სახრე ჰაერში აღმართა და დაემუქრა. ის შეყაჩაღო შენა, დაიცა, დამაცა, მე შენ გაჩვენებ სეირსა. ფეხებსაც ვერ მომჭამ, მიაძახა მუსუსმა და გაიცინა. სხვებმაც გადაიხარხარეს. ცხვირამ მუსუს კლავში ხელი გაუყარა და სთქვა, წამო მუსუსი, წამო ჩვენთან, წავიდეთ, მიაძახეს სხვებმაც და პეტრეს კალოდან დაიძრნენ. მიდიოდნენ, იცინოდნენ და ოხუნჯობდნენ. მოშხამული ბებერი კი ისევ იმალაგას იდგა, ჰაერში სახრეს აცანცარებდა, უკბილო პირს აცმაცუნებდა და ჩიფჩიფებდა. იქ თქვენ სალახანებო, იქ თქვენ სიმფიებო თქვენა, დაიცადეთ, დამაცადეთ და მერმე საბძელთან ატოზულ სიკოს მიუბრუნდა. წამო საქმე გავათავოთ, თორემა იმავ საღამოს, როდესაც დაბნელდა, თეკლე სირბილაან სახლში შეიპარა და მიხას ჩურჩულით უთხრა. ბიჭო მიხა, ხვალ დილით ფეფელოს ათხოვებენ. რას ანბობ თეკლე? ჰო ბიჭო, ჰო. ხვალ დილით ჯვარს გადასწერენ. ფეფელომ შემოგითვალა, თუ შეგიძლიან რამე მიშველეო. მუსუსი ამას არ მოელოდა. იცოდა, რომ პეტრეც და სიკოც ფეფელოს თანხმობას უცდიდნენ და იმედიც ჰქონდათ, რომ დღეს თუ ხვალ ქალს მოსტეხავდნენ. მუსუსმა ისიც იცოდა, რომ მისი ფეფელო არ მოიდრიკებოდა და ნებაყოფლობით მიხას სიკოზე არ გასცვლიდა. ამიტომ მიხა გულმშვიდად იყო და ბედის წყალობას იმედით და მოთმინებით ელოდებოდა. მუსუსი მოჭრილივით ჩამოჩდა თონის ნაპირზე. ახლა კი გაიშალა კვანძი. ბედის ღიმილი მარტო ღიმილად დარჩა. მუსუსი მოტყუდა. ხვალ ფეფელოს ავყია სიკოს ჩააბარებენ. გათავდა ტკბილი სიზმარი. მაშასე ამიერიდან მიხა ახლოც ვეღარ მიეკარება ფეფელოს. ვეღარ ჩაეხუტება განიერ მკერთში. რას მეტყვი ბიჭო? მუსუსი დამწვარივით წამოხდა. რას ეტყვის თეკლეს მიხა? ეხლავე გინდა პასუხი? ერთი წუთითაც არ შეიძლება დაყოვნება. ჰო, იცის მიხამ, რომ დაგვიანება აღარ შეიძლება თორემ. მაშასე თეკლე, შენ შინ დაბრუნდი და პასუხს იქ მოუცადე. მუსუსი მადლობელია დაო თეკლე, ერთგულდობისთვის. მიხა ხელმოკლე ბიჭია, მაგრამ შენ სამსახურს მაინც არ დაგივიწყებს. კარგი, მაშ მადლობაზე მერე ვილაპარაკოთ. ეხლა კი შინისკენ გასცი, მიხაც იქ მოდის და ცოტა ხნის შემდეგ მუსუსმა თავისი ძმა ბიჭები იპოვნა. ბიჭებო, თქვენი თავი დამჭირდა. გვიმსახურე მუსუსი. ხვალ ფეფელოს ათხოვებენ. მართლა ბიჭო? რას ამბობ კაცო? აკი სიკომ შეუთვალა პეტრესა. სანამ ქალინებით არ წამომყვება, მე მაგის წამყვანი არა ვარო. აგრე შეუთვალა, მაგრამ
პეტრემ დღეს თურმე მზითევი მოუმატა და დაითანხმა. მუსუსი არ დასთმო, დაიძახა ერთმა. არ დაანებო ბიჭო, თორემ დუნიაზე თავი მოგეჭრება, ხარი მისცა მეორემაც. მოვიტაცოთ, გამოსთქვა საერთო სურვილი მესამემ. მეც მაგით თვინ მოვედი, სთქვა მუსუსმა. ძმა ძმის თვინაო და ამ დღის თვინაო. ნახევარ საათს ფიცხად და აღგზნებით იჩურჩულეს და მერმე სიბნელეში გაიფანტნენ. თავი მეცხრე. მამლებმა მეორედ იყივლეს. სამგზავროდ დამგზავრებული მუსუსი პეტრეს საბძელში დაბორიალებს და ფეფელოს უცდის. ფეფელომ დრო უნდა იხელთოს, შინიდან გამოიპაროს და საბძელთან მივიდეს. აქედან 5 წუთში ფშატის ჭალაში ჩავლენ. იქ 3 ძმა ბიჭი უცდის ცხენებით და საგზალით. შესხდებიან და უმალვე შეერევიან ბუჩქნარს. მერმე ტყეში შევლენ და ისე მიიმალებიან, რომ მთელი სოფელი ვეღარ იპოვნის. ყოველივე მზად არის, ოღონდ ფეფელო გამოვიდეს. ფეფელოც მოვა, უეჭველად მოვა. აქამდესაც მოვიდოდა, მაგრამ იგვიანებს, საცა აინათლებს. ალბათ ფეფელოს მარტოს არ უშვებენ ეზოში. ალბათ ასე იქნება, თორემ აქამდე. იქნება ფეფელო მართლა ვერ მოახერხოს 100 ნაბიჯის მანძილზე გამოპარვა. იქნება მართლა ასე დატრიალდა მუსუსის საქმე. მერმე რა უნდა ქნას მუსუსმა? როგორ მოიქცეს, რა გზას დაადგეს? თუ აგრია, მაშ ორივენი დაღუპულან, მაშ მათი სიყვარულიც და სიცოცხლეც მორჩენილა და გათავებულა. შიშისაგან და მოუთმენლობისაგან ანთებული მუსუსი ხშირად გამოდის კალოზე და ღობეს გასცქერის. იქიდან უნდა გამოჩნდეს ფეფელო, მაგრამ მთვარიან ღამეში ფეფელოს მაგიარ მუსუსმა 2 მამაკაცის აჩრდილი დაინახა. ალბათ იქვე სადმე არიან ეხლაც. ამ ალაგს ფშატის ხევისკენ მიმავალი მუსუსი ვერ ასცდება. ორივენი სიკოს ბიძაშვილები არიან. პეტრემ და სიკომ ალბათ ალღო აიღეს და ერთი ღამით აქა-იქ დარაჯები დააყენეს. მამლებმა მესამეჯერ იყივლეს. ცოტა ხანიც გავიდა. ცას მტრედის ფერმა დაჰკრა. სოფელი ჯერ შეიშმუშნა. მერმე ნელ-ნელა აფუსფუსდა. ბეღურა ჩიტებმა ჟივილ-ხივილი ასტეხეს. ბატებმა ყიყინით გასწიეს რუსკენ. სადღაც ურმის ჭრიალიც გაისმა და სოფლის ბოლოს ნახირის ბღავილიც ატყდა. მაშ ყოველივე გათავდა. დაიღუპა მუსუსი. დროა თვითონაც გავიდეს საბძლიდან, თორემ უცებ ღობის ძირში თეთრი კაბა აფრიალდა. მორბის თავჩაღუნული ფეფელო, მორბის გამალებული, თმა გაშლილი და მისი მარდი ფეხები დილის სინათლეზე სწრაფად მოელვარებს. მუსუს სიხარულის ჟრუანტელმა ჩაურბინა. უმალვე გამოვარდა საბძლიდან და ფეფელოს გზა უყელა. ჩქარა ფეფელო, ჩქარა, სირბილს მოუმატე, თორემ საცა მთვარე გაჩნდება. შავ ყორნებსა და ავ ალქაჯებს არასძინავთ. აგრე გენაცვალოს მუსუსი შველის ფეხებში, აგრე. მორბის გაწეწილი და თავჩაღუნული ფეფელო, მორბის და თეთრ კაბას მოაფრიალებს, მორბის და უკან შავი ყვავის ჩხავილი მოსდევს. მიშველეთ ქა, გაიქცა, სათხარ, პეტრე, მიშველე ქა, მიშველეთ. აბა ფშატის ხევისკენ, მოუმატე ნაბიჯს ფეფელო, მოუმატე, მიყე მიხას, მიყე, არ ჩამორჩე, არ წაიქცე, თორემ საცაა ორღობეც გათავდება, ხევიც აქვია, ცხენები, ჭალა, ტყე. აბა ფეფელო, მიყევი მუსუს, მიყე, აგრე გენაცვალოს მისი თავი, აგრე. აი ორღობეც თავდება, მაგრამ ღმერთო დიდებულო, ეს რა ამბავია? სოლო და სანდრო, სიკოს ბიძაშვილები, ორღობის ბოლოში ატუზულან, გზა გადააუჭრეს და თოფები მოიმარჯვეს. უი მე დამიდგა თვალები, ნუ შეშინდი ფეფელო, დავბრუნდეთ, აბა გამოიქეცი. პირი იბრუნეს და უკანვე გაიქცნენ. ქვეით ისევ სოფიოს ჩხავილი ისმის, იწეწება და იგლიჯება. გზა ჯერ თავისუფალია. თუ დიდ გზაზე გავიდნენ, შესაძლოა იქიდანაც ჩაუხვიონ ფშატის ხევისკენ. აბა აჩქართით, გასწით.
კალოზე რომ ჩაირბინეს, გზის თავშიც ორი ლანდი გამოჩნდა. სიკო და პეტრე ყვირილით და მუქარით მორბოდნენ. „იჰ, თქვენ წუწკებო თქვენა, დედას გიტირებ მუსუსო დედასა!" ფეფელომ დაიკუნესა. „ვაიმე, დედა, დავიღუპენით!" შესდგა და პირსახეზე ხელები აიფარა. მუსუსმა მაჯაში ხელი დასტაცა და აითრია. „აქეთ წამოდი, აქეთა, ჩქარა, ჩქარა!" ერთი წუთის შემდეგ მოდუნებული ფეფელო საბძელში შეაგდო, თვითონაც მიჰყვა, სქელი კარები მიაჯახუნა და ურდული გაუყარა. იმავე წამს კარებს გარედან 4 კაცი დაეტაკა. ერთმანეთს აღარ აცლიდნენ. „იჰ, შეცინგლიანო შენა, ეხლა სადღა წამიხვალ. ბიჭო მუსუსი, კარები გააღე, სულ ერთია ხელში მყავხარ." „ბიჭო მუსუსი, დაგუნებდი." სოფიო, ტასო, მართა და ხუთიოდე მეზობელიც მოცვივდნენ და საბძელში ჭუჭურტანებიდან იცქირებოდნენ. ფეფელო ბზეზე ჩამოჯდა და შერცხვენილი პირსახე კალთაში ჩაიმალა. მუსუსი კუნძს დაეჭიდა, კარებთან მიაგორა, შეუყუდა და გაამაგრა. გარეთ ჟივილ-ხივილი და ყაყანი მატულობს, სოფლელები მორბიან და საბძელს ფუტკარივით ედებიან. „იჰ, შეწუწკო შენა!" ჩიფჩიფებს პეტრე. „ეკარებს რომ ამაგრებ, ვითომა რა მინდაო?" „ალბათ საბძელში უნდა დასახლდეს." ოღონდაც რომ დავსახლდები," მიაძახა შიგნიდან მუსუსმა. მერმე ერთი გრძელი ჭიგო მოიმარჯვა და გარეთ გასძახა. „აბა, ვისაც მკლავი აქვს, შემოვიდეს." მტერთა ბრაზი და მოსარჩლეთა სიხარული ერთად შემოესმა მუსუს. „ერთი დახე ამასა, ერთი დახე ამ წუწკსა ამასა, კიდევაც რომ იმუქრება," დაიძახეს ზოგიერთებმა. „ანგრე შენი ჭირიმე, ანგრე," მიაძახეს მეორეებმა. მიხას გული მიეცა, გამხნევდა და გაიჭიმა. „აბა, რომელია მან ვაშკაცი?" „ვისაც თავი მოსძულებია, ჯერის შემოვიდეს." კარებთან აღშფოთების კიჟინმა იფეთქა. „ჯერ ნეფე შემოვიდეს, ნეფე," გასძახა მუსუსმა. „ბიჭო სიკო, უკან ნუდგები, შემოდი თუ ბიჭი ხარ, შემოდი და შენი დედოფალი წაიყვანე. ისე გაგაგორო, როგორც წიწილა შეფუტუროვ შენა." „უჰ, შენი ჭირიმე, შენი!" მოესმა მეორე მხრიდან მუსუს მეგობართა ჟივილი. „ანგრე, გენაცვალე, ანგრე!" მერმე ერთმანეთში აირია მტერთა და მოსარჩლეთა მუქარა, გამხნევება, ყაყანი და წივილი. ერთნი გაიძახოდნენ. „კარები შეამტრიეთ, დაიჭირეთ ეს ყაჩაღი ესა, დროა ლაგამი ამოვდო და მუსუსას ამასა. სოფელი აიკლო, ქალები გარეთ ვეღარ გამოსულან, გზას აღარავის არ აძლევს ეს წუწკი ესა." მეორე ბანაკი პირველს კრიჭაში უდგა. „თავი დაანებეთ, რა გინდათ მაგ საწყლისაგან, ერთმანეთი მოსწონთ, რას გადაეკიდეთ მაგუბედურებს. დროება გამოიცვალა, ვისაც ვინ მოსწონს, იმას მიხვება. შევარცხვინე სიკოს ვაშკაცობა, აჰა, ხო ხედავს რომ ქალს არ მოსწონს და მზითვის გულისთვის თავს რად ირცხვენს. ისედაც თავსაყრელი აქვს, ეგ ობობა მეტისმეტად გაიბერა. სუნაგი, ხარბი, გაუმაძღარი. დროა ცოტა ქონი ჩამოვათალოთ, მაგის ქონება რო პეტრეს ქონებას მიემატოს, ყველას შეგვჭამს. რა ბევრს ალაპარაკებთ, მიდი, დაჰკა." კიჟინას და ყაყანს უმატეს. ერთმანეთზე მიიწიეს და ჰაერში კომბლები და სახრეები აღიმართა. სოფლის ხელისუფალნიც ჩაერივნენ, მოჩხუბრებს შეუტიეს და გააშველეს. მერმე იჩურჩულეს და გადასწყვიტეს. სანამ ქალი გათხოვილი არ არის, დედმამის მორჩილი უნდა იყოს. ძალადობა და მოტაცება არ შეიძლება. ამიტომ ფეფელო დედმამას უნდა ჩავაბაროთო. კვლავ ყაყანმა და ჟრიამოლმა იფეთქა. ხალხის უმრავლესობა ხელისუფლებას მიემხრო. მიხას მომხრე 10-ოდე ახალგაზრდა დაიბნა და ნელ-ნელა მიყუჩდა. სოფლის მეთაური კარებს მიადგა. ახალგაზრდები ჭუჭრულტანებს ეცნენ. „ბიჭო მუსუსი, კარები გააღე," დაუძახა სოფლის მეთაურმა. „არ გავაღებ." „მტკიცედ," უპასუხა მუსუსმა. აქეთ-იქიდან ძმა ბიჭებმაც გაამხნევეს. „უჰ, შენი ჭირიმე, შენი! არ გაუღო, არ გაუღო! ანგრე, გენაცო, ანგრე!"
ხელისუფალმა ერთხელ კიდევ უბრძანა, ან კარი გააღე, ან ქალი გამოუშვი. არც კარს გავაღებ და არც ქალს დაგანებებთ, ისევ გადაჭრით უპასუხა მუსუსმა. მეგობრებმა ისევ შესწახეს, ანგრე მუსუსი, ანგრე, არ დანებდე ბიჭო, არ დანებდე. მას თუ ანგრეა, გააფრთხილა სოფლის თავმა, კარებსაც დავამტვრევთ და შენც დაგიჭერთ. ფეხებსაც ვერ მომჭამთ, გამოსძახა მიხამ და კეტი მოიმარჯვა. ჯერ სიკო შემოუშვით, სიკო, ფხაჭავ სადახარ ხაშმო შენა. აქა ვარ შეყაჩაღო, აქა, ხმამისცა გადიდგულებულმა სიკომ. შენ შემოდი, შენ ქალაჩუნავ შენა. გამიშვით მაგის დედა და მამა. სიკო გათამამდა და კარებს დაეჯახა. კეტმომარჯვებული მუსუსი ძეგლივით იდგა და მომწვანო თვალებს აბრიალებდა. სიკოს სხვებიც მიეშველენ და კარებს ერთად დაეცგერნენ. კვლავ ჟრიამული და ალიაქოთი ატყდა. მუსუსის დედა მართა გარშემო ურბენდა საბძელს და წუწუნებდა. ბიჭებო, უშველეთ, უშველეთ, თქვენი ჭირიმე, თქვენი. ქალებო, თქვენც ხმა მოიღეთ, გენაცვალეთ, თორემ აქ სისხლი დაიღვრება. პეტრეს დაი სოფიო მართას კუთში დასდებდა და კაჭკაჭივით ჩხაოდა. ქა, ეს სადაურია, ძალაზეა? ქალს არ ვაძლევთ, მორჩა და გათავდა. ბიჭბუჭები გააჩუმეთ, თორემ ყველას ციხეში დავალპობთ. საბძლის კარები მხრებით ვერ დასძრეს. პეტრემ ურმის ღერძი მოიტანა და გესლით აჩიფჩიფდა. იშე გველის წიწილავ შენა, ეხლა რაღა სიტყვი, მომეცალეთ, გზა მომეცით. სიკომ და სოლომ ის ღერძი გააქანეს და კარებს დააჯახეს. კარებმა დაიკონესა, ირგვლივ უნებური სიჩუმე ჩამოვარდა. მუსუსმა თავი ჩახქინდრა და კეტი დაუშვა. ფეფელო კვლავ განაბული იდგა. მუსუსის მოდუნება მეგობრებსაც გადაედოთ და აქეთ-იქიდან გულნატკენი ხმები მოისმა. საწყალი მუსუსი, ბედი არა ჰქონია. ან რას უნდა გახდეს ერთი ბიჭი? ღერძი ერთხელ კიდევ დაეტაკა და ერთი ვიწრო ფიცარი შეანგრიეს. აქეთ-იქიდან კვლავ დაუძახეს. ბიჭო, მიხა, გააღე კარები, სანამ არ შეგვიმტვრევია. ბიჭო, მუსუსი, ნუახირდი. მუსუსი მოტყდა. ან რას გაიტანდა იმოდენა ხალხში. ორიოდეს თავს გაუჩეხავდა, სიკოს უეჭველად გააგორებდა, მაგრამ მერმე შეჰკრავდნენ და დაამწყდებდნენ. ეხლა კი ყოველივე გათავდა. იმედის ყუნწიც აღარა მოსჩანს. სადაც არის, სამუდამოდ გაჰყრიან ფეფელოს. პეტრე ფეფელოს ჯერ სცემს და მერე ამავყია სიკოს ხურჯინივით გადაჰკიდებს. დაიცა, გეყოფა, შეუტია სიკოს სოფლის მეთაურმა, თვითონვე გააღებს. და ისევ მუსუს მიუბრუნდა. ბიჭო, მიხა, ხუმრობა გეყოფა, კარები გააღე, თორემ ერთს მივაწვევით და მეტიც არ უნდა. მუსუსმა თვალები მოიფშვნიტა და მხრებში გასწორდა. ანაზდად გაიღიმა და თვალები ისე ააბრიალა, თითქო ახალი რამე მოაგონდა და გასაქცევი გზა იპოვნაო. უცებ მიტრიალდა, ფეფელოს დაუჩოქა და ცხარედ აჩურჩულდა. მეტი გზა არა გვაქვს. ხო, აქვე, ეხლავე. უცებ ბზეზე გადააგორა გულაღმა და შეებრძოლა. გარეთ კივილი შადრევანმა ამოხეთქა, ვინც განზე იდგა, ისიც საბძლის წნელებს ეცა და ზედმიაკუდა. დედაკაცები აკრუხდნენ, ქორისაგან დამფრთხალ ქათმებივით დარბოდნენ, ხელებს თავპირსა და მუხლებში იცემდნენ, დაჰკაკანებდნენ. უიმე დამიდგა თვალები, ეს რა ამბავია, ქა? ვაი სირცხვილო, ქა? ამაზე მეტი შერცხვენა კიდენ იქნება? გააფუჭა, ჰბუტბუტებდა გულწასული ტასო. უშველეთ, კაცებო, უშველეთ, გაჰკიოდა ფეფელოს მამი და სოფიო და ხელებს ასავსავებდა. უშველეთ, თქვენ უღმერთოებო, თორემ დააგვიანებთ. უიმე დამიდგა თვალები, უიმე მომიკუდა თავი. გიჟური ხარხარი, სირცხვილის წკმუტუნი, აღშფოთების ღმუილი, მიშველების ძახილი და გამხნევების კიჟინი გაერთიანებულ ღრიალად გადაიქცა და თელ სოფელს მოედო.
ახალგაზრდები ჟრიამულმა დედაკაცების წივილი და მამაკაცთა ღმუილი შთანთქა. გაიმარჯვა, გაიმარჯვა, გათავდა, განგეფშვრება, განგება, სიკოს შერცხვენა უნდა თორემა, ვერ მოახერხებს ვერა. ხელისუფალს საბძნილს წნელში ჩაეყო თავი და იძახდა, დაჰკარით, გასტეხეთ, თორემ დაიგვიანებთ, ჩქარა, თორემ დაიგვიანებთ. სიკომ და სოლომ 5 ოდეჯერ დააჯახეს ღერძი, კარებს ჭაჭაჭუჭი გაჰქონდა, მაგრამ მოხის ფიცარი არ ტყდებოდა. სოფლის მეთაურმა წნელებიდან ამოიღო ცხვირპირი, მოტრიალდა, ხელი ჩაიქნია, ღრმად ამოიოხრა და უიმედოდ გადმოაგდო. გათავდა, დაიგვიანეთ. სიკოს და სოლოს ღერძი ხელიდან გაუვარდათ. თევდორემ სიკოს პირში მიახალა, ეხლაც წაიყვან ფეფელოსა. სიკომ ნათესავებს გადახედა, ყველანი თავჩაღუნული იდგნენ, თითქო ქურდობაში დაიჭირესო. სიკომაც თავი ჩახკინდრა, მერმე მოტრიალდა და ლასლასით წავიდა. ნათესავებიც კუდამოძუებულ მგლებივით გაჰყვნენ. პეტრე სიძეს ჩანჩალით გამოუდგა, დიდხანს აცმაცუნა პირი და მერმე ხრინწიან მამალივით ამოიხრიალა. კაცო სად მიხვალ, მე გატეხილი ქოთნის მუშტარი არა ვარ, გადმოუგდო მწარე ღიმილით და ისევ გატრიალდა. პეტრე მიწაში ჩასაძვრენ სოროს ეძებდა, მაგრამ იგი არსად იყო და ისევ საბძლისკენ წამოვიდა. გზაც იქით ჰქონდა, გაფითრებული მოხუცი ცახცახით მოათრევდა სხვის ფეხებს, თრთოლვარე თითს აკანკალებდა და ზაფრანისფერ ტუჩებს შოშის ბღარტივითაც მაცუნებდა. დაიცადე, დამაცადე, ისეთი ნელი ჩურჩულით იმუქრებოდა, რომ თავის ხმა თვითონაც ძლივს ესმოდა. მუსუსი კალოზე იდგა, გარშემო სოფელი ფუტკარივით ეხვეოდა. მართამ, თეკლემ და ორმა ახალგაზრდა ბიჭმა ფეფელო ძალით გამოიყვანეს საბძლიდან, პირსახეზე ხელსახოცი ჰქონდა აფარებული, ტიროდა და ხელებს იქნევდა. ძია პეტრე, დაგულოცე, გადასძახა მუსუსმა სიმამრს. პეტრემ დიდხანს აცანცარა თავი და თითი, მერმე ბებერი ყვავივით ამოიხრიალა. მაჯობე, წაიყვა, მაგრამ ზითევს ვერ ანახავ. არც მინდა ძია, არ მინდა, არ გინდა, მაშ კარგი. ტიტველმა შიშველი აიკიდა და მესამე მათხოვარა გააჩინესო. დამეკარგეთ, თქვენ ცინგლიანებო თქვენა, თვალით აღარ დამენახოთ თორემა. წავიდა და ბიჭების ლაზღანდარობა და ხარხარი გაიყოლა. აბა ბიჭებო, დაიძახა თანდილამ, ნამდვილი ნეფე დედოფალი წავიყვანოთ და მაყრული შემოსძახა. უმალვე 20 ხმაც მიეშველა. შუაში ნეფე დედოფალი ჩაიყენეს და მაყრული სიმღერით მუსუსის სახლისკენ გასწიეს. მოვდივართ, მოგვიხარიან, მოგყვავს წითელი ხოხობი. მათი ახალგაზრდული გუგუნი სოფელს აზანზარებდა, სიხარული, სიცილი და ლაღიო ხუნჯობა კარით კარამდე ისმოდა. ახლა დამოსული მზეც იცინოდა და მაყრიონს თვალებში ჩასცქეროდა. 1925 წელი.